ეთერში კიდევ ერთი თემა საქართველოს სახალხო დამცველმა მთავარ პროკურორს მიმართა მყისიერად დაიწყო საგამოძიებო მოქმედებები ტერორიზმში ბრალდებული ბექაურის მიმართ განხორციელებული შესაძლო არასათანადო მოპყრობის ფაქტზე დამნაშავე პირების გამოვლენის მიზნით. შესაძლებელია სახეზე იყოს ბექაურის მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტი სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების მხრიდან ამავდროულად მრავლობითი დაზიანებების მიუხედავად ბრალდებულ ზაახლოვით 11 საათის განმავლობაში არ გაეწია არანაირი სამედიცინო დახმარება, რაც თავისუფლ შესაძლოა დამატებით მიუთითებდეს მის მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტზე, განაცხადა უჩა ნანუაშვილმა. ტერაქტის საქმეზე ბრალდებულ ბექაურის შესაძლო ცემის ფაქტზე გამოძიება დაიწყო, როგორც პროკურატურაში განაცხადეს, მიმდინარეობს გამოძიება 323 მუხლით, რაც სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს. დაკავებული ბექაური საავადმყოფოშია გადაყვანილი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ცნობით მე შეგახსენებთ, 5 ადამიანია დაკავებული ტერორისტული აქტის ჯგუფურად მომზადებისთვის და ტერორისტული მიზნით ცეცხლსასროლი იარაღის, საბრძოლო მასალის და ფეთქებადი ნივთიერებების მართლმსაჯულო შეძენა, შენახვის, ტარების და ამავე დანაშაულის ჩადენაში დახმარების ფაქტზე. გამოძიების ვერსიით დაკავებულების აგურამოს ტერიტორიაზე არსებული რუსეთ-სომხეთის დამაკავშირებელი გასადენი მილის ღია მონაკვეთის აფეთქებას გეგმავდნენ. იმ პრეს-კონფერენციაზე, რომელზეც საზოგადოებას ამ ინფორმაციას აცნობდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მაღალჩინოსანი, დაისვა ასევე გარკვეული შეკითხვები და სუსის განსაკუთრებულ საქმეთა გამომძიებელმა ერთ-ერთ შეკითხვაზე უპასუხა, რომ გამოძიების ინფორმაციით ერთ-ერთი დაკავებული ხშირად ჩადიოდა უკრაინაში, თუმცა ეს დანაშაულებრივი ჯგუფი იმართებოდა თუ არა ამ ქვეყნიდან ჯერჯერობით დაუდგენელია. კიდევ ერთი საყურადღებო განცხადება, რომელიც გაკეთდა ამასთან დაკავშირებით, ეკუთვნის საქართველოს თავდაცვის მინისტრს ლევან იზორიას. როდესაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აკეთებს განცხადებას, რომ სერიოზული საფრთხის თავიდან აცილება ხდებოდა, ბუნებრივია ამას აბსოლუტურად ვენდობი, იმიტომ რომ აქ კონკრეტული გარემოებებისა და მტკიცებულებით არის საუბარი და არა ვარაუდის თონეზე. თუ რა კავშირები არსებობს და საიდან იღებდნენ დავალებებს, ამის შესახებ ახლო მომავალში გაიგებს საზოგადოება, თქვა თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ. დღეს მთავარ თემებზე საუბარს ჩვენ ახლა განვაგრძობ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ნიკოლოზ მჟავანაძე, უფლება დაცვათა გაერთიანების თავმჯდომარე და ბადრი შუბლაძე, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით, ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. თავდაპირველად მე მინდა შევეხო ტერაქტის ბრალდებით დაკავებული პირების თემას. ბატონ ნიკოლოზ, გარკვეული ინფორმაცია არსებობს. აი ამ მთელი ინფორმაციის დაჯამებით და ანალიზის საფუძველზე თქვენ რა დასკვნები გამოიტანეთ ამ საქმესთან დაკავშირებით, რომელიც ჯერ ისევ ძიებაში? Ну, ახლა უდანაშაულობის პრეზუმციას ვერ დავარღებ და ჯერ ვერ გამოვაცხადებთ ამ ადამიანებს დამნაშავებად, ყველაფერს გამოძიება იტყვის. აქედან გამომდინარე საქმეში ალბათ არის გარკვეული მტკიცებულებები, წინააღმდეგ შემთხვევაში ამდენი ასეთი ამ ჯგუფის დაკავება არ მოხდებოდა, მე ვფიქრობ. მაგრამ ერთი რამე არის, რომ აქაი გაისმის ხმა ახლა, რომ ვიღაცებმა გააკეთეს კომენტარი, რომ რატო უკავშირებთ აი რაღაცას უკრაინას, ახლა ეს გამოძიება უნდა გამოკვეთოს, ეს საიდან მოდიოდა ეს დავალება, თუ აქიდან მოდიოდა, თუ ეს ჯგუფი თვითონ მოქმედებდა. მაგრამ ერთი რამის თქმა შეიძლება, რომ მე სულ არ გამიკვირდება მაგალითად, რომ აი ამ ჯგუფის უკან იდგეს მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა, იქიდან გამომდინარე, რომ ამ ადამიანების ხელწერაა სწორედ ტერაქტები. გაიხსენეთ ხურჩას ინციდენტი, როდესაც არჩევნების წინ მოხდა ავტობუსის აფეთქება, რათა შემდგომში ეს რუსებს დაბრალებოდა და ამით რაღაც ქულები ჩაწერილიყო, ამაზე განაჩენი არსებობს. გაიხსენეთ ის უამრავი დანაშაულებები, რაც ჩაიდინა ამ რეჟიმმა. გაიხსენეთ ის ავთენტური კადრები, რომლის დადგინდა უკვე, როდესაც მიხეილ სააკაშვილი ნიკა გვარამიას მოუწოდებს, რომ გაისროლეთ, გამოისროლეთ, მოაწყვეთ გარკვეული არეულობა. აქედან გამომდინარე, როდესაც ძალას არ აქვს შანსი იმისა, რომ ხელისუფლებაში მოვიდეს არჩევნების გზით, ის ყველაფერზე წამსვლელი არის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე არ გამიკვირდება ესე რომ იყოს. ჯერ ეს ოფიციალურად არავის არ დაუდასტურებია და ესე არ არის დამტკიცებული, მაგრამ ზოგიერთი ადამიანის მოსაზრება, განსაკუთრებით თავდაცვის მინისტრი რაღაცა ესეთი გაუგონარი განცხადება გააკეთა, ეს ადამიანი გუშინ მინისტრი იყო და დღეს რატომღაც ესეთი ცოტა სხვანაირი განცხადებებს აკეთებს, რომ თითქოს რაღაცა რატო ვაკეთებ ჩვენ განცხადებებს უკრაინასთან მიმართებაში. ესე მე ერთი რამე მითხავ ახო თქვენ ცეცხლში,
დიახ, უკრაინელი ხალხი არის ქართველი ხალხის მეგობარი და ჩვენ გვიყვარს უკრაინა, მაგრამ დღეს რასაც აკეთებს უკრაინის ხელისუფლება. ეს არის პირდაპირ მნიშვნელობით დივერსია და ქართველი ხალხის წინამდებარე გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ოდესის გუბერნატორი არ არის რაღაც არასამთავრობო ორგანიზაცია და NGO, ხო? ეს ადამიანი ყოველდღიურად პირდაპირ ეთერებში სახელმწიფო მოღვაწე, რომელსაც უკრაინის ბიუჯეტიდან უხდიან ფულს, მოუწოდებს, ესე იგი, აქ ყოფ ადამიანებს ჩამოაგდეთ ხელისუფლება, წალენჯიხიდან წამოიყვანეთ ავტობუსები, ისმის მის მიერ მუქარი შემცველი განცხადებები. ეს არის უცხო ქვეყნის მიერ საშინაო საქმეებში ჩარევა. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? აი ახლა უკრაინასთან მიმართებაში იანუკოვიჩი რო ჩამოსულიყო, აქ და დაგვედიშნა ჩვენ უკრაინა გაწყვეტა თუ არა ყველა სახის ურთიერთობა საქართველოსთან. ამასთან ერთად ეხლა ერდოღანმა თქვა, რომ ამ ჩვენი მეგობარი ვერ იქნება ამერიკა, თუ კი ის გიულენ შეიფარებსო. შეიფარეს კი არა, დაასახლებს ის ადამიანები და აქით გვემუქრებიან და ის მებრძოლები, რომლებიც მართალია იბრძვიან იქ უკრაინაში, შემდგომ რაღაცა სხვა გეგმებით ამოძრავებთ. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ დღეს მართალია უკრაინელი ხალხისა და ქართულ ხალხ შორის მეგობრობას ვერავინ ვერ გაწყვეტს, მაგრამ იმის საუბარი, რომ დღეს უკრაინის ხელისუფლება და რაღაცა საქართველოს მეგობარია, ესე არ არის, იმიტომ რომ ზებრილი პიროვნება და გასაგებია. მარტო ამის გარდა კიდე სხვა ზებრილებიც არიან. მოქმედებენ ძალიან ძუძა. გასაგებია, ბატონო, ძალიან ბევრში გადახვიდეთ. ბატონიკა, კიდევ მოგცემ, ვერცერთი ქვეყანა, თავმოყარე ქვეყანა ვერ მოითმენდა იმას, რასაც ჩვენ ვითმენთ. არადა გაიხსენეთ ყველაზე დიდი დახმარება იმ პერიოდში, როდესაც ომი ქონდა, აი ეს უკვე ესეთი საბრძოლო მოქმედებები მიდიოდა, კვიტაშვილი, რომელიც ჯანდაცვის მინისტრი იყო, აღნიშნა, რომ ყველაზე დიდი დახმარება საქართველოს გაგვიწია და ჩვენ რას ვიღებთ სამაგიეროდ? თქვენი აზრი გასაგებია, ბატონიკა, კიდევ მოგცემ შესაძლებლობას, მოდით ბატონ ბადრის მოусმინოთ. ბატონ ბადრი, აი ტერორისტული აქტის მომზადებასთან დაკავშირებით მიდის გამოძიება ეს საქმე. აქ ბატონმა ნიკამ თქვა, რომ მე სულ არ გამიკვირდება ნაციონალური მოძრაობის და საქართველოს, იმიტომ რომ ეს მათი ხელწერაა. ეხლა აი დაუკვირდი ეს ვახო უცებ პუტინი აცხადებს, რომ ყირიმში აყვანილი იქნა ტერორისტული ჯგუფი, რომელიც აპირებდა ტერორისტული აქტების ჩატარებას ყირიმში. და ზუსტად რამდენიმე დღეში ისევ აქ, ეხლა თბილისში აიყვანეს ტერორისტული ჯგუფი, რომელიც აპირებდა რაღაც ესა რუსეთ-სომხეთის დამაკავშირებელი ნავთობი, ესა გაზის მილების აფეთქებას. თქვენ ბატონო ნიკოლოზ, რაღაც თანხვედრას ხომ ვერ ხედავთ ყირიმსა და უკრაინის, უკრაინა ყირიმ შორის და უკრაინას საქართველოს შორის? შეიძლება გიპასუხოთ? ხო, ჯერ დავამთავრო მე. ის რაც ხდება ეხლა, ეს არის მოგონილი. მიხეილ სააკაშვილი მართალია უკრაინაში არის, ხელმძღვანელობს ჩვენს პარტიას, გვიწევს იქედან კონსულტაციას, გვეხმარება ყოველმხრივ, მაგრამ ეს იმის უფლებას არ გაძლევთ თქვენ, რომ თქვათ, რომ ის ამზადებს აქ ტერორისტულ აქტს. ჩვენს ინტერესში, ჩვენ ჯერ არა ვართ ტერორისტები და მით უმეტეს აბსოლუტურად დღევანდელ სიტუაციაში, როდესაც მოახლოებულია არჩევნები და წინა არჩევნები ჩვენმა პარტიამ წააგო და ჩვენ ეხლა ვემზადებით ამ არჩევნების მოსაგებად და არა უბრალოდ მონაწილეობას აღებულოთ, ჩვენ უნდა გავიმარჯოთ ამ არჩევნებში და ამ დროს ჩვენ გვაბრალიან, რომ ბატონ ბატონი, აი ვიდრე ბატონ ნიკოლოზი გიპასუხებთ, აი აქვე კითხავთ. თქვენ ასე ვთქვათ, გააკრიტიკეთ ბატონი ნიკოლოზის პოზიცია ამასთან დაკავშირებით, მაგრამ აქვე თქვით, რომ ეს ამბავი მოგონილიაო? რატომ ფიქრობთ, რომ მოგონილია? ჯერ გამოძიება არ დასრულებულა. მოგონილია. თქვენ უკვე ხედავთ, რომ ანუ პოლიტიკური საქმეა, თქვენი აზრით, რომ სააკაშვილამდე მივიდეს ეს ამბავი? ეს დიახ, სწორედ მე იმიტომ გავავლე პარალელი უკრაინა ყირიმი და უკრაინა საქართველოს შორის რაღაც და მე მაისურით შემთხვევით ვითომ ვიღაც რომელი არ ვიცი და უკრაინის ღერბი და ხელზე ბრასლეტის უკრაინის დროში. მე ვარ თავისუფალი ზონის წევრი. დღეს ჩვენი ერთ-ერთი წევრი ირაკლი მირიანაშვილი გაასამართლეს, აი ახლა წეგან გამიტეხა იმან, რა ქვია, ნიკოლოზმა ჭიქა მოტანილი. მე დამაბრალებთ ახლა. ეს შემთხვევა მოტანილი ჰქონდა ჭიქა, რომელზეც ჰქონდა დაკრული გადახაზე ბიძინა.
დიახ და დღეს გაასამართლეს მაგის გულისთვის. აი ვიცი მე დავარდებოდა. გაგიტ მე არ შემწლები ვარ ამას. გაგიტ ეხა თუ რა მოხდა საინტერესოა ხე. აბა შემწხვი. არა შემწხვევით გატეხა არა. კიდე კაი არ და. ამილად არა ისე ისეთ ადგილას დავდები ვითომ დავმალე და იქ ბალიშთა მოკიდა ხელი და ბალიშმა გადააგდო და ყური მოტყდა კი იყო ციკაკი გადარჩა მაგრამ ვერ დავიდე იცი შენ ის ციკაკე პუტი ხუილო იყო და იქეთ ეხლა გვერდზე ბიძინა გადახაზე მაგრამ ეხლა ის გატეხილი არ დავიდი და ეხლა რაზე ვამბობ ამას ჩემთან არიან ძალიან ბევრი ბიჭები გოგოები რომლებიც დადიან უკრაინული მაისურებით უკრაინული გერბებით ბრასლეტებით დროშებით იმები ეხლა ესე ჩვენ თავისუფალი ზონა ტერორისტები ვყოფილოთ. მომძანდით ბატონო, ჩვენ ვართ ვეკუას ქუჩაზე მე-5 საათზე. გასაგებია, მოდით ბატონ ბატრი, მივცეთ ბატონ ნიკოლოს გამოხმაურებას. ასე რომ ჩვენ ის ეს არის მოგონილი და ცდილობენ რომ როგორმე ტალახი ესროლა მორიგი. ტალახი კიდევ დაგიბრუნდებით, კიდევ დაგიბრუნდებით. ბატონ ნიკოლოს, მაგრამ ბატონ ნიკოლოს, ბატონ ბატრი, ხები აცილ და ისე აცილ და ბატონო. გასაგებია, მე კარგ უფრო ჭიქას გიყიდი თქვენ, ბოდიში რომ გაგიტეხეთ ეს ჭიქა, მაგრამ არა, ჭიქა ეხა იცით რა რამიდან თქვა იცით ეხა ჩვენ ვარაუდს გამოთქვამთ ეხა არავინ არ იჯება დღეს საქართველოსში უკრაინის დროშის დაჭერის გამო და უკრაინის გერბიანი მაისური ჩაცმის გამო კიდე ერთხელ ვიმეორე ჩვენ გგონიათ ესიც ბატონო ბადრი მე არ გეჭრებოდი ჩვენ შემთხვევით გგონიათ რომ ის პიროვნება რომ მაისურით გამოჩნდა და ხელზე ბრასლეტი და თითქოს ეს არაერთი განცხადება გებულობს არ ვიზან დასახულება გაკეთებული ერთი წამი თუ შეიძლება ბატონო ბატონო რომ მე გაავლეს პარალელი იქეთ ხედავთ რომ მოდი დავასრულებინოთ ბატონო ბატრი კიდევ მოგცემ სიტყვას აუცილებლად მოდით ბატონ ნიკოლოს დავასრულებინოთ მივცეთ შესაძლებლობა გასაგებია და გასაგებია გასაგებია ბატონო ბატრი ჩვენია მიხეილ სააკაშვილი ტერორისტი და ისა და ის გასაგებია კარგით რა მიხეილ სააკაშვილი უნდა ცხენოდეთ მიხეილ სააკაშვილის ტერორისტობას რო აბრალებ მიხეილ სააკაშვილმა არაერთხელ მოუწყო ქვეყანას ტერორისტული აქტი კარგით რა კარგი თუ შეიძლება დავამთავრებ ბატონო ბატრი ხა თქვენ ასახსენ პატივს მე და არ გეჭრებით ეხლა და კი კარგი საუბრი ხომ მე ეს იცით რაშია საქმე? როდესაც ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ, ჯერ ითქმება ვარაუდები გამოითქმის და რომ ვინ შეიძლება იყოს აი ამ დაჯგუფების უკან. არ შეიძლება ადამიანები კიდე ერთხელ მეორებ ვინმე დამნაშავედ გამოაცხადოთ, სანამ გამამტყუნებელი განაჩენი არ გამოვა. აქედან გამომდინარე, მაგრამ უბრალოდ საუბარი იმის შესახებ, რომ ამას ვერ არ გააკეთებდნენ, რაღაცა სინდის ნამის შეაწუხებ დამხახ თუ რა კიდე თქვენ ყველაფერზე წამსვლელია ეს არ გააკეთებდნენ არაერთი აქცია არაერთი აქცია ჩატარდა რომელიც საკმაოდ დიდი დაფინანსება გამოიყო ამ აქციაზე კარგად გახსოვთ რამდენიმე წლის წინ და გეგმა ქონდა ნაციონალურ მოძრაობას რომ პერმანენტულ ხასიათში გადაზდილიყო ეს ყველაფერი მაგრამ 20 კაცის მეტი რო ვერ შეკრიბეს რა 20 კაცი და ვერ მოხდა ამ აქციის პერმანენტული რომელი აქციის რომელი მოვინდომეთ რომელი მე კიდევ ეხა საუბარი არც ერთი ნიკოლოს ერთი წამი ბრალდება ეს უკვე ჩვენ რასაც ვაპარებ ბრალდება ნიკო არა ბატონო ბრალდება კი არის ეს არის გამოწმებული განაჩენი ხურჩაში მოხდა ინციდენტი აფეთქებას და ხურჩაში თქვენ აფეთქეს და ყველაფერი გააკეთეს უახდინა აფეთქება იქ ალბათ კარგი რა ყველაფერი გელანდება ნუ მოკლედ ამ სააკაში 4 წელიწადი აღარ არის სააკაში სამართლებრივად რითი გეშინიათ ვერ დამთავრდა თქვენი სამართლებრივად არ შეიძლება ბოლოს სიმხვილია რა ესე აქტიურად ერევა საშინაო საქმეებში და ამ შემთხვევაში საშინაო საქმეებში არ ერევა ჩვენ საქმეში სააკაშვილი თუ ძალიან სურს რომ ჩვენ პარტიის საქმეში ერევა მე იმიტომ ვიცეთ შესაძლებლობა ვიცეთ შესაძლებლობა დაასრულოს ბატონო იმიტომ ვიკავებ ბოსტვაზე რომ არ შეიძლება ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერებთან დებატებში დაждდომა, იმიტომ რომ მე ამდენი ხანი გისმენდი ბატონო ბადრი თქვენ და არც აბა როგორ მისმენთ ეხა ხუჯერ შამეჭერით ახლა და არ არის ესე სწორი ეთიკის და ელემენტარული ნორმები არსებობს ხო? მომისმენთ ეხა თქვენ გონია მე სიამოვნებ თქვენი მოსმენა ეხლა მაგრამ გისმენთ ხო? ეხა თქვენ უნდა რახან დებატებში პირველად ხო არ ახართ არა? აქედან გამოდირა მე მინდა თქვა ახო რომ როდესაც ჩვენ გვესმის ესეთი განცხადებები საქართველოს ხელისუფლებამ ყველა ღონე უნდა იხმაროს იმისათვის რომ მსგავსი პრეცედენტები არ მოხდეს სააკაშვილი რომ იყოს კიდე ერთხელ ვიმეორებ სააკაშვილი ხელისუფლების მიღმა უკრაინის ხელისუფლების მიღმა კიდე გასაგებია მაგრამ ეს ადამიანი არის საკმაოდ სერიოზული თანამდებობის პირი ერთ-ერთი მსხვილი რეგიონის ხელმძღვანელი და ეს ადამიანი ყოველდღიურად მუქარას ახორციელებს ხელისუფლების მიმართ ქართველი ხალხის მიმართ ეს სამართლებრივად არ შეიძლება ეს გაუგონარი რამ არის ერდოღანი ეხა გახსოვთ ეხა ამათ ყველაფერი რუსეთი აგონდება რუსეთში ეს თურქეთში სახელმწიფო გადატრიალება
ხელისუფლების მზადება რომ დაიწყო პირველი კადრები რომ გამოჩნდა აი უკვე დაიწყეს ნაციონალებმა და მისმა სატელიტებმა რომ ეს რუსეთის ხელისუფლების მიერ არის ინსპირირებული სახელმწიფო გადატრიალება შემდგომ ერდოღანმა კარგად დაინახა თქვენ ამერიკელები დაანანაშაულა რომ ამერიკელი გენერლები ისე ყველაფერი ნუ ეს განცხადებები ყველაფერში ამათ ელანდებათ პუტინი ყველაფერში ელანდებათ პუტინი რომელიც მოიყვანეს ამ ადამიანებს მაგერ 20 კილომეტრით საქართველოსთან პუტინი რომლის ქვეყანასაც გადასცეს ყველა სტრატეგიული ობიექტი ბატონ ნიკოლოზ მოდი ჩვენ რომელსაც ესე იგი ჩახუტეს სხვა თემაზეც უნდა გადავიდეთ სხვა თემაზეც უნდა გადავიდეთ მოკლედ თქვი და შემდეგ ბატონ ბადრის რეპლიკასაც საქართველოსი დღეს არ მე ვფიქრობ რომ ძალიან დიდი საფრთხე არსებობს იმიტომ რომ ეს ზალ არის ყველაფერზე წამსვლელი ხო ადამიანები ეხა შეიძლება ეხა ყველაფერი არ გჯეროდეს ადამიანები ორგვამს ითხოვდნენ ტელეთერებში ხო ნახეთ რომ თავიანთი ბიზნესის გასაправლად ადამიანები ეხა გვარამიას ეუბნება ესე იგი მიხეილ სააკაშვილი ბარიკადები აღმართეთ არეულობა დაიწყეთ რა არეულობა ბარიკადები აღმართეთ რუსთავიოთან არ შემოუწოდეთ ეს იყო მოწოდებები რა მოწოდებები სააკაშვილი ამბობს ყველაფერი გადატრიალებისკენაც იყო მოწოდებები დაკარგული ნიკა ყველაფერი მოწოდება კი არა არა ერთი წამით თქვენ როგორ გორიათ ბატონო ბადრი იმედი რომელიც ერთ-ერთი ესეთი დახურვის და დარბევის ესეთი წინაპირობა იმიტომ შეგწეს რომ ვიღაცა ჟურნალისტმა დაიძახაო რაღაცა შევარდეთ პარლამენტში ამდროს არავის ეგეთი რამე არ გაუგონია იმედიდან მოდიოდა მოწოდება თქვენ როგორ მე დაისაჯენ მაგის სააკაშვილის ხელისუფლებას ეს კადრები რო ქონოდა ეს ჩანაწერი რო ქონოდა ის გვარამიასა და სააკაშვილის შორის ჩანაწერი დღეს იქნებოდა ის ტელეკომპანია ესე ორბიტაზე კი გასაგა ბატონ ნიკოლოზ მოდი სხვა თემაზეც უნდა გადავიდეთ ცოტა ხანში ბატონ ბადრი თქვენ შეგიძლიათ გამოხმაურება გააკეთოთ ბატონი ნიკოლოზის განცხადებებთან დაკავშირებით და უნდა გადავიდეთ შემდეგ კიდევ ერთ თემაზე გისმენთ აი ეს თემა მინდა დავამთავრო 4 წელიწადია ქართული ოცნება ხელისუფლებაშია ორ თქვენ ერთვეში რა თქვენახევარ უკვე თავდება მათი თქვენახევარში მათი მოღვაწეობა 46 დღე დარჩა მათი მოღვაწეობა 4 წელია ვერ დაამთავრეს სააკაშვილზე და ნაციონალურ მოძრაობაზე კრიტიკა კი არა ლანძღვა ტალახისროლა დაჭერები თუ რაიმე უბედურებები ხდება ქვეყანაში თავიანთი ჩადენილი იმაზე არაფერს არ ლაპარაკობენ რომ გირგვლიანს გაიძახიან აცხონოს ღმერთმა ის ახალგაზრდა მაგრამ 22 წლის ბიჭი დემურ სტურუა რომელიც მიიყვანა პოლიციელებმა თვითკვლელობამდე კაცმა დაწერა ბავშვმა დაწერა რომ არ შემიძლია მე უკვე ვეღარ უძლებ ამ ზეწოლას ის და ის კაცი არც კი დაუპატიმრებია უბრალოდ განცხადება დაწერა ძიების ბოლომდე იმაზე რამდენი ასეთი შემთხვევებია გამოუძიებელი და ის ა და ვერ დაამთავრეს სააკაშვილი და სააკაშვილი გასაგებია მოდით კიდევ ერთ თემას მინდა შევეხოთ ჩვენ ბევრი დრო არ აგვაქვს არ ვაწყობ არ გვინდა ჩვენ არ ვარ ბატონო ბადრი ბატონ ნიკოლოს კიდევ ერთ თემაზე მინდა გადავიდეთ რუსთავიორმა ბატონ ნიკოლოს ჩვენ არ გვინდა გამოაქვეყნა გერმანული კომპანიის მოსვლა ხელისუფლებაში დაბრუნება გერმანული კომპანიის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგი სადაც პირველ მეორე ადგილებს კვლავ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ინაწილებენ მესამეზე პაატა ბურჭულაძეა ამ კვლევის მიხედვით და ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის მინიმალურია კვლავაც სხვაობა. რა სიტყვით ამ კვლევის შესახებ, ბატონ ნიკოლოს? აი ეს კომპანია, რომელმაც ეს კვლევები ჩაატარა, სხვათა შორის ყირიმში ჩაატარა ანალოგიური კვლევები, სადაც იყო დასმული კითხვა, რომ სურ თუ არა უკრაინის შემადგენლობაში დარჩენა იქ ადგილობრივ მოსახლეობას გამოკითხეს და 80%-მა გამოთქვა სურვილი რომ მათ სურთ უკრაინის შემადგენლობაში დარჩენა. ან ეს თქვენ თვითონ განსაჯეთ ეს რა კომპანიაა, მათი მისი კვლევები კიდევ სხვა კვლევებიც კითხვის ნიშნის ქვეშ ბადებს, იწევს მე ვფიქრობ რომ დღეს ესეთი კვლევების ჩატარება ემსახურება მიზანს რომ მათ მოამზადონ წინასარევოლუციო ფონი, იმიტომ რომ ოდესაც ახლა ესეთი კვლევები დაიდება და შემდგომ ცესკო გამოაცხადებს სულ სხვა საპირისპირო შედეგს, ეს იქნება დამატებითი არგუმენტი ამ ადამიანებისთვის, რომ ილაპარაკონ რომ არჩევნები გაყავდა. ახლა როგორ შეიძლება ახლა ატა ბურჭულა ბატონ ბადრი, ხო შეიძლება ელემენტარულად ახლა არ გეჭრებოდით რა მე მგონი. ახლა ატა ბურჭულაძის მას რა ქვია პარტიას ასეთი რეიტინგი, რომელსაც თითქმის პარტიაში აღარავინ აღარ დარჩა და მე ეჭვი მაქვს რომ საბოლოოდ ბატონი პარტიაში შეიძლება დარ
დარჩეს ამ პარტიის მიმართ და დატოვოს ეს პარტია, იმიტომ რომ თითქოს მაგრამ უკვე გაერთიანება მოხდა, ბატონ ნიკოლო, სხვა პარტიებთან ერთად. ხო, გაერთიანება მოხდა, მე სხვათა შორის ამაზე ადრეც საუბრობდი, რომ ნაციონალების სატელიტებთან მოხდა გაერთიანება. დღეს რატომღაც ეს ადამიანები, იგივე პატა ბურჭულაძის პარტია, იგივე ნაციონალები საუბრობენ, რომ ჩვენ კარგი ხალხი ვართ, გამოვსწორდით, ის შეცდომებს არ ვიზიარებთ. როგორ შეიძლება ამ ადამიანების ირწმუნო, როცა ყველა იმ გადადგმულ ნაბიჯს, რომელიც გადადგა სააკაშვილმა და მისმა ხელისუფლებამ, ისინი აპროვებენ და თვლიან, რომ სწორი იყო. მაშინ რაში გამოიხატება მათი გამოსწორება, ან რაში გამოიხატება, რომ ისინი შეიცვალენ? ისინი არ შეცვლილან. და ეს კვლევებიც ემსახურება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, და კიდევ ესეთი მრავალი კვლევა ჩატარდება საქართველოში, ემსახურება ერთ მიზანს, რომ შექმნან წინა სარევოლუციო ფონი. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ამ პარტიებმა ძალიან კარგად იციან, რომ არავითარი შანსი არ აქვთ. ისინი არჩევნებისთვის კი არჩევნებისთვის, აი ყველა კვლევა რაც ნახეთ ბოლო პერიოდში, აი განსხვავება ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის იყო მინიმალური. გულისხმობ IRI-ს, გულისხმობ IRI-ს და NDI-ს და ახლა ამ კვლევას. მაშ რას დაეყრნოს და რას დაუჯეროს საზოგადოება? ქართულ ოცნებაზე საერთოდ არ ისო საუბარი. ქართულ ოცნებამ თავის პრობლემებს თვითონ მიხედოს, უბრალოდ სამ შემთხვევაში საუბარია. კი ბატონო, უბრალოდ კვლევაზეა საუბარი. საზოგადოებამ რას, როგორ გამოიტანოს დასკვნები, მაშინ რას დაუჯეროს? მე კაციშვილმა ვერ ნახა იგივე NDI-ს კვლევები, რომელიც ჩატარდა, კაციშვილმა ვერ ნახა ადამიანი, ვინმეს გამოეკითხოს NDI. პირიქით გამოკითხვა ტარდებოდა საქართველოში, ვინმე თუმიღო NDI-ს გამოკითხვაში მონაწილეობა. ეს ადამიანები უკვეთავენ იმ ჯგუფს, აი გამოკითხვას, რომლებიც დაკავშირებული არიან ნაციონალურ მოძრაობასთან. არა, ერთი წამით და მერე მომეცით. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, ვახო, რომ ეს ადამიანები, ეს პარტიები, რომლებსაც დღეს ესე იგი არანორმალური სიტუაცია ქვეყანაში შექმნილი, ვინც კი ერთი ორჯერ ტელევიზორში გამოჩნდა, ყველა არჩევნებში ღებულობს მონაწილეობას, რა, ეს არის, რა ვიცი, პარადოქსი. დღეს ეს ხალხი იღებს არჩევნებისთვის კი არ ღებულობს მონაწილეობას, არჩევნების შემდგომი პროცედურისთვის ემზადებიან. მათ იციან, მათ არის A, B, C გეგმა დაწყობილი, თუ როგორ უნდა მოხდეს რევოლუცია. ეს განიხილება ხუჩაში ხალხის გამოყვანა, სამხედრო გადატრიალება და ყველა სხვა სცენარი. და თქვენ კიდევაც რომ საკაშვილი, აი მომისვით ერთი წამით, საკაშვილმა თქვა, იყურეთ ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი იმისა, რომ ეს ადამიანები ემზადებიან რევოლუციისთვის, სახელმწიფო გადატრიალებას, არის ის განცხადება, რომელიც გაკეთა საკაშვილმა. ჩვენ დავძრავთო წალენჯიხიდან ავტობუსებსო. რატო ძრავ? შედალოცილო იქნება იგებ არჩევნებს. ეხო აბსურდია რომ მოიგონ, მაგრამ ანუ წინასწარვე აანონსებენ, არავინ არაფერს არ აანონსებს. ერთი რამე ისოდეთ, შეიძლება დღეს ვიღაცა ხელისუფლებით არის უკმაყოფილო, მაგრამ ეს იმას ანიშნავს, რომ ნაციონალურ მოძრაობას აძლევს ხმას. ნაციონალური მოძრაობა, რომლებიც შეხვედრებს აწყობს, ეგა ჩვენ ხო ხედავთ წინასაარჩევნო შეხვედრებს, მედია აშუქებს, ხუთ კაცს ვერ კრიბავენ იმ შეხვედრებზე, ჩადიან იქაც, ჩაყავთ რეგიონებიდან წარმომადგენლები. არ შეიძლება გამაუპატიურებლებს მეცოცხლეებს. არა, როგორ არის ჩვენ სამეგრელოში, რომელიც სამეგრელოში საცავი, მე თქვენ რო იძახეთ, ბატონო ბატონო, არ აბოთო, აი არანებებთ სააკაშვილს თავს და ნაციონალურ მოძრაობას თავს. ჩვენ კი არ ვანებებთ. ესენი არიან თანამედროვე ლიპარით ბაღვაშები. რაერთხელ აპატია მეფემ და მაინც დაიწყო ბრძოლა საქართველოს. გასაგებია, ცოტა დრო დაგვჭა, ბატონ ბადრის მოუსმინო. ბატონ ბადრის მოუსმინო. როდესაც ბიძინა ივანიშვილმა მისცა მათ შანსი და თქვა კიდევაც, რომ თქვენ არ იმსახურებს ამას, რომ ესე გექცევით, მაგრამ ამას იმსახურებს ქვეყანა, მაგრამ მათ ეს შანსი ვერ გამოიყენეს. რა შანსი ვერ გამოიყენეს? რა შანსი ვერ გამოიყენეს? რომ პოლიტიკურ ორბიტაზე ყოფილიყვნენ. დამთავრებინე ახლა კი ბატონო, ვინაიდან ამათ გონიათ, რომ არჩევნებს ნანა სიმღერით და გაუპატიურების კადრები ბატონო ნიკოლოს მოიგებენ არჩევნებს, ბატონო სამეგრელო საცავებში არ მოაჩინეს. უილია სამეგრელო, ესე იგი ფაილები გადაიღეს და იმაში სამეგრელო საცავებში დამალეს. არა რომ მე მისულიყო ნიკოლოს ჟავანაძე და ეპოვა ის ისინი რა ფაილები. არა, ხველია ის ჟურნალისტა კორპუსმა ნახა და დღეს არის შეურაცხყოფა, როდესაც ხალხი საუბრობს, რომ ზუგდიდი და სამეგრელო უჭეს ნაციონალურ მოძრაობას. ეს არის აბსურდი. და ძალიან ბევრი ყორხელმა გიწონა, ზონდერები ჩაიყვანეთ, ხალხი ცემაში მოკლეთ, ვაშკაცები როგონია თავი და მსოფლიო ჩემპიონებმა 3-3 და 4-4 ერთ კაცს ურტყამდით და დაასისხლიანეთ მთელი ის ბატონო ბადრი, ბატონო ბადრი, ბატონო ბოლოს, ბოლოს, ბოვიგე და კიდევ უფრო ბატონო ნიკოლოს,
მინდა რომ როსტორად გავანაწილოთ. მოკლედ გითხრა თქვენი საქმეები ბატონო ნიკოლოზ და შემდეგ ბატონ ბადრი. ასეთ რეჟიმში ვერ გავაგზელი. მე გააგზელი ახლა მეც მომეცი. ბატონ ბადრი, მოგცემ შესაძლებლობას თქვა თქვენი საქმეები, უბრალოდ ბატონ ნიკოლოზ სურს რომ დაასრულოს თავისი აზრი. შემდეგ თქვენ გაძლევთ პირობას რომ გეკითხებათ დრო. უკვე თქვენ განაჩენი გამოგიტანათ ხალხმა 2012 წელს. აქედან გამომდინარე დღეს, როდესაც ჩვენ აი ამ არჩევნებამდე რაღაც რამდენიმე, ნუ ერთი თვეც აღარ ერთი თვეზე მეტი დარჩა, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ქართველი ხალხი გასცემს ნაციონალურ მოძრაობას პასუხს, მაგრამ მე ერთი მინდა საქართველოს მოსახლეობას უთხრა. დღეს ის ვინც არ მივა არჩევნებზე, ის სწორედ ნაციონალურ მოძრაობას მოძრაობის წისქვილზე დაასხამს ხალხს, იმიტომ რომ კარგად მოგიხსენებათ, რომ 200,000 ადამიანი ადრე იყო, ესე იგი მებრძოლ უღმერთოთა კავშირში გაერთიანებული. თქვენ წარმოიდგინეთ ეგეთი რამე, ვახო რომ 200,000 კაცი იყო საქართველოში, რომლებიც ებრძოდა ქრისტეს, ეკლესიას ანგრევდა და იყო გაერთიანებული. აქედან გამომდინარე, კომუნისტურ პერიოდს 20 წელი ფასო ტელემაყურებლებო, ძირფასო თანამოქალაქებო, რომ საქართველოში იყოს 100,000 ადამიანიც, მე მგონია რომ ეს გადაჭარბებული ციფრი ამდენიც არ იქნებიან, მაგრამ თქვათ იყოს ამდენი ადამიანი, რომლებიც იქნება ნაციონალურ მოძრაობაში გაერთიანებული, იმიტომ რომ საქართველოში ყოველთვის იყო ადამიანები, რომლებიც აი ესეთი მარგინალურ ჯგუფთან იყო გაერთიანებული. რომელია მარგინალური ჯგუფი? ნაციონალური მოძრაობა არის მარგინალური ჯგუფი და ის სატელიტები. გმადლობთ. გმადლობთ. ბატონო ბადრი. ის იყვევი და ყველა ბატონები არის მარგინალები, იმიტომ რომ იძახიან ჩვენო გავემიჭოთ ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ გმადლობთ. გმადლობთ. მათი კერპი არის მიხეილ სააკაშვილი. გმადლობთ. მათი ხერხემალი არის ის ადამიანები, ბატონ ნიკოლოზ, ბატონი ბადრის ჯერია, მას უნდა მივცე სიტყვა. ბატონ ბადრი, არსებობს რამდენიმე რა კლევებზე ვსაუბრობდით. ბატონ ბადრი, უკანრავად. ფეხზე დგას მიხეილ სააკაშვილის დამსახურება. ბატონ ბადრი, არსებობს კლევები, რომელიც ჩამოთვალეთ, ასევე იყო კიდევ ერთი კლევის ფრაგმენტი, ასე ვთქვათ, სადაც სხვა სურათი დაიდო შიდა კლევის ქართული ოცნების. ბატონმა ნიკოლოზმა თქვა, რომ ეს კლევები, დიახ, ბატონმა ნიკოლოზმა თქვა, რომ ეს კლევები არის მზადება რევოლუციისთვის, გულისხმობდა NDI-ის, IRI-ის და გერმანული კომპანიის რევოლუციისთვის. ეს არის რევოლუციისთვის ფონი შექმნა, გასაგებია, გისმენთ. ნუ გეშინიათ. ეს უკვე ქართული ოცნება და ქართული ოცნების მომხრეები ვახო შეპყრობილი არიან შიშის სინდრომით. შიშით უყურებენ ნაციონალურ მოძრაობას, ვერ დააგდეს ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი ამ 4 წლის განმავლობაში. რეიტინგი შენარჩუნებულია, უფრო მეტად იზრდება, რაც უფრო მიუახლოვდებით არჩევნებს, მით უფრო მეტად გაიზრდება. პარტიულად დღეს ნაციონალური მოძრაობა არის პირველ ადგილზე. ქართულ ოცნებაში შედიან კიდო სხვადასხვა პარტიები, რაღა 2-3 პარტია და შეიძლება 0.0 და რაღაცა ცირე იმით, მაგრამ შეიძლება ის 1-2% ემატება, თორე ლიდერი პარტია დღეს საქართველოში არის ნაციონალური მოძრაობა. რაც შეეხება ეხლა ის კვლევები, რომელიც ტარდება სხვადასხვა საერთაშორისო კვლევითი ორგანიზაციების მიერ, არც ერთი არ მოწონს ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ იქ ნაციონალური მოძრაობა წინ თუ არ უსწრებს, გვერდით უდგას და მოსწონთ ბიგვავას, ესა რა ქვია, კვლევები, რომელიც არის ქართული ოცნების მხრიდან დაქირავებული და ხელფას იგებს ქართული ოცნებიდან და ის მოსწონთ, იქ ლიდერი რა თქმა უნდა ქართული ოცნება იქნება, მაგაში ეჭვი არც გვეპარება, მაგრამ რაც შეეხება რევოლუციას, ჩვენ რევოლუციისთვის კი არ ვემზადებით, ჩვენ ვემზადებით არჩევნების მოსაგება და მოვიგებ კიდეც ამ არჩევნებს. შეიძლება დიდი უმრავლესობით არ შევიდეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ რაოდენობით შევალთ. ასე თუ არ ემზადებით რევოლუციისთვის, რატო აანონსებთ, რომ წალენჯიხიდან ავტობუსები წამოვა? ვინ თქვა? საერთოდ მიხეილ სააკაშვილის მოწოდება იყო? ეხა თქვენ რომელ გადაცემაში თქვენ ლიდერებს მაინც მოუსმინეთ? ეხა მე არ ვუსმენ. ხო და მისი განცხადება იყო ეს, რომ ავტობუსები დაიძრება წალენჯიხიდან? აქცენტი გააკეთეთ რამდენჯერმე სამეგრელოზე. ფიქრობთ, რომ სამეგრელოში ნაციონალურ მოძრაობას უკეთესი პოზიციები აქვს ზოგადად ვიდრე სხვა რეგიონებში? ბატონ ნიკოლოზ, თქვენ გეკითხებთ, ბატონ ბადრი, მოგცემ ციფრას. ერთი წამი შეიძლება. სამეგრელო არის
ყველა გამარჯვების ლოკომოტივი. გასაგებია, ბატონ ბატონ ნიკოლა, ამერ როგორ რომ ესე წარმოაჩინონ, ხო, იმიტომ რომ სამეგრელო წვეთა ბოლოს არჩევნები 4 არჩევანში მივიგეთ მონაწილეობა და 4-დან 2-ში მოვიგეთ. კორცხელი და ნასაკირალი გახსენეთ. ნასაკირალი და კორცხელში სულ ერთად რო აიღო 1-5000 კაცი, 5000 კაცი არ ცხოვრობს. მოვიგეთ და რაც ჩაიდინეთ კორცხელში. მე როდესაც საუბრობ დემოკრატ ერთი წონდერებიშეულება ვილაპარაკო. ზონდერები ჩაიყვანეთ რა საშინელებს. ჯერ ხელისუფლებაში არ მოსულხარ თქვენ და უკვე აი საუბარიც არ შეგიძლიათ, მოსმენა არ შეგიძლიათ. იგა გრიგოლიას ბოიკოტს უცხადებს თქვენი წარმომადგენლები, დებატებში არ უშდებია. თქვენგან როგორ თქვენ როგორ შეიძლება მოგცეთ ხალხს მა? როდესაც ჯერ არ მოსულხარ ხელისუფლებაში და მედიაზე ზეწოლას იწყებთ. რომელ ზეწოლას ვიცით? რომელ ზეწოლას და ნაციონალური მოძრაობის ლიდერები და წევრები არ მოდიან დებატებზე? აი ამ სტუდიაში როგორ იგა გრიგოლიას უთხრეს ჩვენ არ მოვალთო ეს ოფიციალური მე სამეგრელოზე ვახო როდესაც დაისვა კითხვა სამ არატომღაც იცით რა არის ზომბირება მოსახლეობის და რეალურად მოსახლეობის განწყობაზე და манипуლირება ეს არის სტილი ნაციონალური მოძრაობის აი ხა დღეს მორიგ შოუში დადგამენ ვიცი მე ერთ-ერთ მათ საყვარელ ტელევიზიაში რომ აი რაღაცა გამოიყვანენ ყველა უკმაყოფილოა ყველა ცუდათ არის რომ ყველა ესე იგი ყვება და ესე იგი ყველა ესე იგი ცუდათ არის აქედან გამომდინარე მათ უნდათ манипуლირება კრიმინალი რო დაიზარდა მანქანელოში ანარჩე საქართველოსი ადამიანების განაცება დაიწყეს ნაციონალური მოძრაობა არის ძალა რომელიც გაქრა და ორი დღე რო არჩანს თქვენ ბატონო ბადრი იცით რა უნდა უნდა დავასრულოთ თქვენი დრო იწურება უნდა დავასრულოთ ბატონ ნიკოლას დაასრულეთ თქვენი აზრი ბატონო ბადრი თქვენ უნდა დავასრულოთ გადაცემის ეს ნაწილი რო ამოიწურა ბატონ ნიკოლას ასევე ნაციონალური მოძრაობა სულ ორიოდე წინადადებით დაასრულეთ თქვენი აზრი და ბატონო ბადრი შემდეგ თქვენ იყვანეს და რამდენი გამოდის კიდევ უკაცრავად მოგცემს სიტყვას ამ ადამიანებს სრულდება გადაცემა გამოტანილი ქართული ხალხისგან რომ ეს ადამიანები არის მე ვამ ნაციონალური მოძრაობაზე ვსაუბრობ ნაციონალური მოძრაობა ეხა ბევრს გონია შეიძლება ხელისუფლების მიმართ იყო კრიტიკული არ მოგწონდეს ხელისუფლება მაგრამ ამათ რა გონიათ იცი რომ ეხა ვიღაცა ხელისუფლების მიმართ თუ აუკმაყოფილო ხალხი ადგება და გაიქცევა და ნაციონალურ მოძრაობას მისცემს ხმას ესე არ მოხდება იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა კარგად დამეწერეთ უახლოეს ხანში ის დეპუტატებიც რომლებიც დატოვებენ სადეპუტატო მანდატს ისინიც მიეცემიან პასუხისგებაში თქვენ რო საუბრობ ჩვენ იცით რა არის ქართული ხალხი არის შემწყნარებელი და ყოველთვის პატიობდა შინაურ და გარეშემტერსა თუ იყო ეს ამის საჭიროება მაგრამ ვერ ვაპატიებთ ჩვენ იმ ადამიანებს რომლებიც ჯიჯგნიან ქართულ ხალხს ეს ადამიანები მუდმივად არიან დაპირისპირებული მუდმივად სურთ რომ საქართველოს იყოს კერა ჩვენი დრო დასრულდა გმადლობთ ბატონ ბადრი ბატონო ბადრი როგორ ეხა რეპლიკის სახითიდან ბატონო ბადრი მიმართავს მოსახლეობას გმად ბატონო ბადრი გმადლობთ უნდა დავასრულოთ უკაცრავად ბატონებო ბატონებო უკაცრავად ბატონო ბადრი გვიცი მაგრამ გასროლისკენ მოუწოდოთ ბატონო ბადრი გისმენთ თქვენ გაქვთ 1 წუთი დაახლოებით თქვა თქვენი სათქმელი და შემდეგ რეკლამაზე ხო ჩემი სათქმელი ის არის რომ ძალიან ქართულ ოცნებაში ძალიან დიდია მიხეილ სააკაშვილის მიმართ შიშის სინდრომი და ნაციონალური მოძრაობის. მე ვაღიარებ მიხეილ სააკაშვილი არის ჩვენი პარტიის ლიდერი. ჩვენ ამ ვემზადებით ამ არჩევნების მოსაგება და მიხეილ სააკაშვილი დღეს გულზეს კდებიან რომ მე უკრაინას ემსახურება არა უკრაინ როგორც კი გავიმარჯვებთ არჩევნებში მიხეილ სააკაშვილი დატოვებს უკრაინას და ჩამოვა საქართველოსში და გაუძღება საქართველოს აღმშენებლობა დღეს კი ელოდეთ თქვენ ზემნილია და ბატონო სამართლებრივია ყველა ზემნილია ნარჩენები თულა ჩამოვა სამართლებრივია თქვენ გადაეცით ინტერპოლს უყველა ამოიღო ინტერპოლი ბადრი შუბაძე და ნიკოლოს ჯავანაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები გმადლობთ დავასრულეთ ამით დავასრულეთ ვეღარ გავაგრძელებთ ამოიწურა დრო ბადრი შუბაძე და ნიკოლოს ჯავანაძე ბატონებო გმადლობთ ის იმას არასრულა დისკუსია დასრულდა დისკუსია მაყურებელს აღარ მისეს ხაუკა გაუკლდით ნერვებს მადლობთ რეკლამის შემდეგ ოქტომბრის დაუბრუნდებით
Stumrebs, ძალიან დიდი მადლობა რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით იმ თემას, რომელზეც ვისაუბრეთ ჩვენი გადაცემის დასაწყისში. სახალხო დამცველმა მთავარ პროკურორს მიმართა მყისიერად დაიწყოს საგამოძიებო მოქმედებები ტერორიზმში ბრალდებული ბექა ბექაურის მიერ განხორციელებული შესაძლო არასათანადო მოპყრობის ფაქტზე დამნაშავე პირების გამო